Moskovshi Pussy Riot-is Khmauriani sasamartlo mosmena gzeldeba. Khangzrivi pauzis shemdeg Vladimir Putin-ma sakmestan dakavshirebit kommentari gaaketa. Rusetis prezidenti gogonebis khmedebas aramartlebs, tumtsa mati katsrad gasamartlebis tsinaamdegia. Prezidentis sitqobis ki advokatebs arsjerat. Pussy Riot is Mhadam Cherevich Gupi Summit of Rizgatavi Supleba Sasamatl Shenobastan Ampormitit Hovnen. Policia Lebi activistep Cherkvemudana Gurdebunen Shemdekimata Sakavagla Shenobi Sahuravze Adromatar Daezarat. Նախևառից լիստին բանկ ջգուպիս ծավրեպիս դակավեպաս դիդի ռեզոնանսի մողպա։ Ապոզիցիիս գարդա Վլադիմեր Պուտինս ադամիանի սուպլեպեպիս դամցոելի սարտաշորիսը օրգանիզացի է բիդամ սոպլիով արսկլովեպից ագ Արմգոնի արոմ գոգոնեբի ասետիս ակցիելիստիս կացր սաս ջելս իմ սախուրեբեն, իմ էդի մակ սիսինի թույթոն գամբոյի տանեն ամդասկունաս, սաբոլով գադացվետիլև այնց սասամարդլոմ ունդամի իղոս։ Pussy Riot-ის ადვოკატები Vladimir Putin-ის სიტყვებს და არც სასამართლოს არ ენდობიან. დაცვის მხარე პრეზიდენტის განცხადებას ერთგვარ ტაქტიკურ მსვლელობად აფასებს, რომელიც განაჩენზე არ აისახება. Ერთი მხრივ Vladimir Putin-ის სიტყვები შესაძლოა შეფასდეს როგორც სიგნალი იმისა, რომ სასამართლო პროცესი შემსუბუქდეს და გოგონებს ისე მკაცრად აღარ მოეპყრონ. მეორე მხრივ ამას ვაფასებ როგორც შესაძლო ტაქტიკურ სვლას, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ გოგონები მკაცრად არ დასაჯონ, მაგრამ სასამართლოს ამასობაში მკაცრი განაჩენი გამოაქვს. ჩვენ პრობლემა არ გვაქვს, მზად ვართ შემხვედრი ნაბიჯები გადავდგათ. ხელისუფლებისგან მხოლოდ კანონიერების დაცვას ვითხოვთ, სხვას არაფერს. დაიცვან კანონი და საქმე წამებში მოგვარდება. Pussy Riot-ის სასამართლო პროცესი მოსკოვში უკვე მეხუთე დღეა მიმდინარეობს. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. პანკ ჯგუფის სამ წევრს რელიგიური ზიზღის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც შვიდ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Hillary Clinton-ი აფრიკული ტურნეს ფარგლებში სენეგალში ჩავიდა და ახალი დიპლომატიური სტრატეგია წარმოადგენა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი უნივერსიტეტში გამოსვლისას სენეგალში ხელისუფლების მშვიდობიანად გადაცემას მიესალმა. მისივე განცხადებით, ვაშინგტონ სურს აფრიკის კონტინენტზე ხელი შეუწყოს მშვიდობას, ეკონომიკურ განვითარებასა და დემოკრატიული ინსტიტუტების კონსოლიდაციას. კლინტონის გამოსვლის შემდეგ სენეგალის ოფიციალურმა პირებმა თანამშრომლობის სტრატეგიაზე ისაუბრეს. ანალიტიკოსების აზრით, კლინტონის ვიზიტი ვაშინგტონის სასარგებლოდ კონტინენტზე პეკინის გავლენას შემცირებას ემსახურება. კლინტონი ტურნეს 10 აგვისტოს დაასრულებს. პრეზიდენტ ობამას მიაჩნია, რომ ისტორიულად დასავლეთის ქვეყნები აფრიკას მხოლოდ რესურსების წყაროდ განიხილავდნენ. აფრიკას პარტნიორობა სჭირდება და არა მფარველობა. ჩვენ ვცდილობთ ასეთ გამოწვევას ვუპასუხოთ. ტურნეს ფარგლებში ვისაუბრებ მდგრადი თანამშრომლობის მოდელებზე, რომლებიც ღირებულებებზეა დაფუძნებული. სწორედ ესა ამერიკის შეერთებული შტატების ვალდებულებები აფრიკის მიმართ. Well, China is making it very simple for African countries. ჩინეთი აფრიკაში ძალიან მარტივად მოქმედებს, მათ არა აქვს რაიმე პირობები. ჩვენ ხართ დიდი ქვეყანა, მაგრამ ჩვენ თანაბარ პირობებში უნდა ვითანამშრომლოთ. ჩინელები ამბობენ, თქვენ გაქვთ რესურსები, რომელიც ჩვენ გჭირდება, მაგრამ თქვენ ინფრასტრუქტურა გჭირდებათ. ეს ორმხრივ მოგებაზე დაფუძნებული ბიზნესია, სწორედ ამიტომაა ჩინეთი ძლიერი. Ევროს კურსის ვარდნა გრძელდება, შესაბამისად აქტივობა მცირდება მსოფლიო სავალუტო ბირჟებზე. ამის მიზეზი ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტის გუშინდელი ზოგადი ხასიათის განცხადება, რომ ყველაფერს იყენებს ევროს გადასარჩენად. მარიო დრაგიმ განაცხადა, რომ ევრობანკი მხოლოდ ახლა აპირებს ევროს გადარჩენის გეგმის შემუშავებას. ამ გზავნილმა იმედი გაუცრუა ინვესტორებს, რომლებიც დაუყოვნებლივ რეფორმებს ელოდნენ ევროს კრიზისის დასაძლევად. ექსპერტთა შეფასებით, დრაგი სამომავლო გეგმებზე საუბრობს მაშინ, როდესაც სასწრაფო ცვლილებებია საჭირო. ესპანეთში რკინიგზის 100,000 თანამშრომელს უმუშევრობა ემუქრება. პროტესტის ნიშნად მადრიდის ქუჩებში მუშებმა ერთდღიანი გაფიცვა მოაწყვეს. ისინი რკინიგზის სექტორის პრივატიზაციის შეწყვეტას მოითხოვენ, რაც მათი თქმით ტრანსპორტის ხარისხსა და უსაფრთხოებაზე იმოქმედებს. თანამშრომლები შიშობენ, რომ რკინიგზის პრივატიზაცია შესაძლოა სამუშაო ადგილებისა და ხელფასების შემცირება მოხდეს. თუკი ეროვნული რკინიგზა კერძო ინვესტორის ხელში გადავა, ეს გამოიწვევს სამუშაო ადგილების შემცირებას, რადგან მსგავს კომპანიებში ყოველთვის უფრო ცოტა ადამიანია დასაქმებული. გადასახადები მდიდრებისთვის ამ ლოზუნგით გერმანიის კანცლერის შენობასთან თეატრალიზებული საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები სოციალური უთანასწორობის წინააღმდეგ გამოდიოდნენ და მდიდრებისთვის დამატებითი გადასახადების დაწესებას ითხოვდნენ. მათი თქმით, გაზრდილი ბიუჯეტი განათლების სექტორის საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და სოციალური უზრუნველყოფის დაფინანსებას გაზრდის. აქციის დროს კანცლერი ოფისში არ იმყოფებოდა, ანგელა მერკელის შვებულებაში იმყოფება.